25 დღის ახალშობილი, რომელიც კორონავირუსის დიაგნოზით ციციშვილის სახელობის კლინიკაში იყო მოთავსებული, გარდაიცვალა. სამედიცინო დაწესებულებაში ამბობენ, რომ ჩვილს ფილტვებში მაღალი ხარისხის დაზიანება ჰქონდა. მას ვირუსი ოჯახის წევრებისგან სამშობიაროდან გაწერის შემდეგ გადაედო. ამ დრომდე მძიმე რჩება კლინიკაში მოთავსებული კიდევ ორი ჩვილის მდგომარეობა. Зогадат клиникаში წევს 150-ზე მეტი პაციენტი, აქედან 72-მდე დაახლოებით ბავშვია. რეანიმაციის განყოფილებაში 22 პაციენტი გადის COVID ინფიცირების გამომკურნალობას და ამათში ყველაზე მძიმე იყო ეს სამი ბავშვი, ორი ჩვილი და ერთი ახალშობილი. ახალშობილი შემოვიდა ბინიდან 5 დღის ასაკში, შემოსულსაც მალე განუვითარდა რესპირატორული დისტრესი, რომელიც განპირობებული იყო COVID ინფექციით. და ამის შემდეგ გადაყვანილი იყო მართვის სუნთქვაზე და უკვე რამდენ ორი კვირა არის მართვის სუნთქვაზე და მისი მდგომარეობა მძიმე იყო შემოსვლის დღიდანვე. ქვეყანაში კი კორონავირუსის შემთხვევები იმატებს. ბოლო 24 საათში ჩატარებული 34800 ტესტიდან COVID-19 1653 ადამიანს დაუდასტურდა. გასულ დღე-ღამეში ვირუს კიდევ 13 პაციენტი ემსხვერპლარითიც გარდაცვლილთა რაოდენობა 5516-მდე გაიზარდა. დღეს ქვეყანაში გამოვლენილი შემთხვევებიდან ყველაზე მეტი 980 ინფიცირებული დედაქალაქში ფიქსირდება. მეორე ადგილზე 155 შემთხვევით იმერეთია, ხოლო მესამეზე აჭარა, სადაც COVID-19 18 პირს გამოუვლინდა. ამ ეტაპზე ინფიცირების მიმდინარე აქტიური შემთხვევა 15888 შეადგენს, საიდანაც 177 მძიმე პაციენტია.